ვიყავით ჩვენ იმას კონსონტან და უცხოდ შევნიშნეთ რომ რაღაცა მეების დაცვის სამსახურის რამოდენიმე ახალი თანამშრომელი შემოემატა და დაიძრენ ახეთ მხარეს მე ჩვენ ამოვედით და ნახეთ რომ მოვიდა მანქანა პატარა საბარგო მანქანა რომელიც შეშა იყო და ვიდეო შევიტანოთო ასევე ინვესტორის წარმომადგენლებთან ერთად იყვნენ მოსული ჩვენ თქვა და ჩვენ შეგატანდებით თქო და არაო და ამას უბრალოდ მოვიდა ორი მანქანა პატარა ანუ გამოიძახეს ახან ჩვენ არ ვაძლევთ უკვდება შესვლას მანქანას და ნუ აი ეს ძوار ყოფილიყავით ალბათ მართლაც გადაწევდნენ და შეიძლება პატრონის გამოძახება მოხდა ტიპის დეველოპმენტის თანამშრომლებისგან, კერძოდ იურისტებისგან. მათ მოსთხოვეს პატრულს რომ გაეთავისუფლებინა გზა რათა მოეხდინათ აქ ტექნიკის შეყვანა. ხოლო პატრულმა შეადგინა ოქმი, რომ აქ რეალურად არის ესეთი ინტერესების კოლიზია, ასე ვთქვათ, არის ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც არ უნდა აქ ტექნიკის შეყვანა და არის ტიპის დეველოპმენტი, რომელსაც უნდა. და გადასცა საქმე სავარაუდოდ ვერის ზედამხედველობის სამსახურს, თქვა რომ მათ კომპეტენციაში არ შედის და შესაბამისად ასე დამთავრდა დღევანდელი პატარა დაპირისპირება თურაცა. დაპირისპირებასაც ვერ დავარქვევთ ეს ასეამოვნო დღე ვაკის პარში. მოვიდნენ ინვესტორი წარმომადგენლები, მოიყვანეს ერთი სატვირთო მანქანა, შეში დატვირთული, რამოდენიმე მუშა იჭდა მანქანაში. და მოყვა პატრული შემდგომ ამათ გამოიძახა ინვესტორმა პატრული და იგივე სცენარი თვითარდებოდა როგორც წინა ჯერზე ჩვენ გავხდით და შევაჩერეთ ეს ხალხი ამ ინვესტორს უნდა შესვა ტერიტორიაზე და სამშოვის განახლება ჩვენ შევკროდით და გავაჩერეთ ეს ხალხი და არ დაუშვით პარკის ტერიტორიაზე ჯერმა თქვი შეადგილეს და ეხლა რამე რაღაცა სამართლებრივი რეაგირება Thank you.